ეთერშია 11 ოქტომბრის საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა. დღეს რუსთავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს მორიგის ხდომა გაიმართა. ხდომას საკრებულოს თავმჯდომარის მოვალეობის შემსრულებელი ალექსანდრე ბერიძე უძღვებოდა. დეპუტატებმა დღის წესრიგით გათვალისწინებულ საკითხებზე იმსჯელეს. ერთ-ერთი საკითხი ეხებოდა 2022 წლის ბიუჯეტში ცვლილებების შეტანას და როგორც ხდომაზე მომხსენებელმა მამუკა მამაიაშვილმა განმარტა 2022 წლის ბიუჯეტში სახელმწიფო ბიუჯეტიდან გამოყოფილი ტრანსფერი გაზრდილი შემოსავლები და გამავლენილი ეკონომიების სხვადასხვა მიმართულებით განანაწილდა და საერთო ჯამში მუნიციპალიტეტის ბიუჯეტის როგორც შემოსულების ისე გადასახდელების ნაწილის გეგმა 104000 ლარამდე განისაზღვრა. საკრებულოს ხდომაზე მხარეებს შორის დაპირისპირება სამუშაო ჯგუფის სახელწოდების შერჩევას მოჰყვა, რომელსაც საკრებულოს აპარატის თანამშრომლების მუშაობა უნდა განისაზღვრა. აღნიშნული საკითხის განხილვა მომავალი საკრებულოს ხდომისათვის გადაიდო. Ეს რუსთავის მუნიციპალიტეტის საკრებულოს 13 სკომა იყო გამართული, სამი საკითხი იყო დღის წესრიგით გათვალისწინებული. სამი საკითხზე დადებითი გადაწყვეტილება მიიღო საკრებულომ. ეს პირველი საკითხი ეხებოდა, რაც მნიშვნელოვანია, ქალაქისთვის არის ბიუჯეტში ცვლილებების შეტანა საკითხი. ასევე განხილული იყო საკითხი შემოტანილი წელების საფუძველზე აპარატის მუშაობასთან დაკავშირებით. ამაზე ჩამოყალიბდით, რომ უახლოეს საკრებულოს ხდომაზე შევქმნით სამუშაო ჯგუფს შევქმნით, რომელიც სამუშაო ჯგუფით უშუალოდ განიხილავს აპარატის მუშაობის გამოძიებისების საკითხებს. საკრებულოს აპარატის თანამშრომლების მიმართ ხორციელდება ზეწოლა საკრებულოს თავმჯდომარის მხრიდან. Ამ კონკრეტული ფაქტების შესწავლის მიზნით ფრაქციამ მიიღო კონკრეტული რეაგირება. ამ ეტაპზე გრძელად რო აღარ მოუყვეთ, ამ ეტაპზე საკრებულოში არის შემოსული ინიციატივა ფრაქციების მხრიდან, რომ შეიქმნა სამუშაო ჯგუფი, მაგრამ საინტერესოა, რომ გახარიას და ნაციონალური მოძრაობის წარმომადგენლები გვთავაზობენ, რომ სამუშაო ჯგუფს დაერქვა აპარატის თანამშრომლების საქმიანობის შემსწავლელი სამუშაო ჯგუფი, თუმცა ეს არის თავიდანვე ძირშივე აბსურდული იდეა, იმიტომ რომ საკრებულოს აპარატის თანამშრომლების შემსწავლელი ფუნქცია დებულებით ეკისრება საკრებულოს აპარატს. შესაბამისად, დუბლირებული ფუნქციით რაღაცა სამუშაო ჯგუფს საკრებულოს წევრები ვერ შექმნიან. აპარატის უფროსმა თავისი და აპარატის სახელით რამდენიმე თვის წინ ითხოვა ფრაქციულ ფორმატში მომხდარიყო საკრებულოში არსებული პრობლემური საკითხების შესწავლის მიზნით მათი მოსმენა. ამ მიზნით მიზანშეწონილად ჩავთვალეთ, რომ შეგვექმნა სამუშაო ჯგუფი. სამუშაო ჯგუფს აკვირდება საკრებულო და შესაბამისად დღეს ეს გახდა განხილვის საგანი. საკრებულოს ხდომაზე განხილვის პროცესში სამუშაო ჯგუფის სახელწოდებამ გამოიწვია აზრთა სხვადასხვაობა. ქართული ოცნების მიერ დასახელებული სახელწოდება თავისი შინაარსით ეწინააღმდეგება კანონ შესაბამის მოქმედებას სამუშაო ჯგუფის მხრიდან, ვინაიდან სამუშაო ჯგუფი არ არის უფლებამოსილი დაადგინოს დისკრიმინაციის ფაქტის არსებობა. 2022 წლის 27 ივლისის ხდომაზე მე პირადად საკრებულოს თანამშრომლებმა დავაფიქსირეთ საკრებულოს თავმჯდომარის მხრიდან შესაძლო დისკრიმინაციისა და შევიწროების ფაქტებთან დაკავშირებით. 2022 წლის 1 აგვისტოს მე სამივე ფრაქციის თავმჯდომარეს გავგზავნე წერილი აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით, უფრო დეტალურად რაზეც განაცხადეთ ხდომაზე და უთხარი, რომ ჩვენ აპარატი მზად ვართ, ჩაინიშნოს შეხვედრა სამივე ფრაქციის წარმომადგენლების მიერ და ჩვენ დავაფიქსირებთ უფრო დეტალურად აღნიშნული შევიწროებისა და ზეწოლის ფაქტებთან დაკავშირებით. დღეს რუსთავში ქართული ოცნების ქალთა ორგანიზაციის მიერ მკერდის კიბოს პრევენციის შესახებ ცნობიერების ამაღლების საინფორმაციო კამპანიის და ვარდისფერი ოქტომბრის ფარგლებში საინფორმაციო შეხვედრა ჩატარდა, რომელსაც ეროვნული სკრინინგ ცენტრის დირექტორი ეთერ კიღურაძე უძღვებოდა. შეხვედრის ორგანიზატორებმა ქალბატონებთან მკერდის კიბოს ადრეული დიაგნოსტირებისა და დროული სკრინინგის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. ცნობილი გახდა, რომ რუსთავში სკრინინგის უფასო აქცია 40-დან 70 წლის შატვით ასაკის ქალბატონებისათვის 24-25 ოქტომბერს კლინიკა რუსთავში ჩატარდება. საინფორმაციო შეხვედრას პარლამენტის წევრი ირმა ზავრადაშვილი, ქალაქ რუსთავის მერი, ქართული ოცნების ქალთა ქვემო ქართლის რეგიონული ორგანიზაციის ხელმძღვანელი ნინო ლაცაბიძე და ევროპა დონას პრეზიდენტი ანა მაზნიაშვილი ესწრებოდნენ. დღეს არის საინფორმაციო შეხვედრა, განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქალბატონებისთვის, იმიტომ რომ 24-ში და 25-ში გვექნება სკრინინგის უფასო პროგრამა, სადაც შეუძლია ასაკობრივად ნებისმიერ ადამიანს ჩართვა. ძალიან მნიშვნელოვანია პრევენციული ჯანდაცვის ხელშეწყობა და სკრინინგი არის სწორედ ერთ-ერთი ის ნაბიჯი, რომლითაც ჩვენ თავიდან ავირიდებთ ძალიან ბევრ დაავადებას. მე მინდა ყველას მოუწოდო, რომ ჩაერთონ და ეს ვარდისფერი ოქტომბერი, რომელსაც ქართა ორგანიზაცია ვარ ჩართული, გამოიყენონ იმისთვის, რომ ჩაიტარონ სკრინინგი. დღევანდელი ღონისძიება არის ლოგიკური გააგრძელება
ოქტომბერში დაწყებული ვარდისფერი ოქტომბრის კამპანიის, რომელიც თვის ბოლომდე გაგრძელდება და რომლის ძირითადი მიზანი არის ცნობიერების ამაღლება, თუ რა შეიძლება გააკეთოს ქალმა იმისთვის, რომ ძუძუს კიბოს პრევენციის ნაწილში მოხდეს დიაგნოსტიკა და უფრო ბევრად მნიშვნელოვნად გახანგრძლივდეს როგორც მისი სიცოცხლე, ასევე მკურნალობა გახდეს ეფექტური. Rostavis istoriul muzeumში სამხატვრო გაერთიანება გამას ორგანიზებით საშემოდგომო ჯგუფური გამოფენა გამართა. საგამოფენო სივრცეში წარმოდგენილი იყო 30 რუსთაველი მხატვრის 50-მდე ნამუშევარი. ასევე სტუმრებს ფერწერაში და გრაფიკაში შესრულებული ნიმუშების ნახვის შესაძლებლობაც ჰქონდათ. ისტორიულ მუზეუმში ნამუშევრების დათვალიერება ნებისმიერ მსურველს ერთი კვირის განმავლობაში შეეძლება. Წარმოდგენილი არის ფერწერა, გრაფიკა, გამოყენებით ხელოვნება, ქანდაკება, კიდევ მით უმეტეს და რა თქმა უნდა საინტერესოა, მე ვიტყოდი რომ კარგი იქნებოდა ჩვენი რუსთავის საზოგადოება ქალაქის მაცხოვრებლები მოვიდნენ და დაათვალიერეს. ეს არის საშემოდგომო გამოფენა რუსთავის მხატვრებისა, რუსთავში მოღვაწე მხატვრების საშემოდგომო გამოფენა და მე კატეგორიულად ვიზახი, რომ საკმაოდ განსხვავებულია დანარჩენი, ესე იგი, აი ღონისძიებებისგან, გამოფენებისგან. იმით არის განსხვავებული, რომ აი ახლა არის აქ წარმოდგენილია ძალიან ძლიერი ნამუშევრებია წარმოდგენილი და საერთო ფონი ამ გამოფენის არის საკმაოდ ძლიერი და გამოფენები ყოველთვის არის მნიშვნელოვანი, დიდი იქნება ეს თუ პატარა. ხატვრისათვის გამოფენა ნიშნავს, რომ ის რაღაც ახალს კიდე შეითვისებს იქ სხვა მეგობრებისაგან, კოლეგებისაგან. ჩვენ ერთმანეთს უზიარეთ, რა თქმა უნდა, ერთმანეთს ვსაუბრებით, ვინ რა ტექნიკით და როგორ მუშაობს, აქ ყველას თავისი მიდგომა აქვს, მაგრამ ეს აქ ერთად კოლექტიურად ვიზრდებით ხოლმე. კარი რიგითი საშემოდგომო გამოფენა, ჩვენ რუსთაველი ხატრები, მოქანდაკეები და არა მარტო რუსთავიდან არის ხატვართა გაერთიანება გამა. 12 ოქტომბერს ქვემო ქართლის მუნიციპალიტეტში ამინდის პროგნოზი იქნება. წალკაში დღისით 14 ღამით 4, დმანისში დღისით 15 ღამით 3, თეთრიწყაროში დღისით 17 ღამით 6, ბონიში დღისით 19 ღამით 9, მარნეულში დღისით 20 ღამით 9 გრადუსი, დარდაბანში დღისით 21 ღამით 11 გრადუსი არის მოსალოდნელი, თბილისში დღისით 20 ღამით 10 გრადუსი დაფიქსირდება, რუსთავში დღისით 21 ღამით 11 გრადუსი არის მოსალოდნელი. ამ და სხვა სიახლეებს ნახავთ TV4-ის ოფიციალურ ვებგვერდსა და Facebook-გვერდზე, რომელიც მუდმივად განახლებად რეჟიმში მუშაობს.